მას მერე რაც ჩვენს აკადემიაში ჩაუშვით ტაროს შემსწავლელი კურსი, ხშირად მიმიღია ასეთი კითხვა, რომ ტარო მაგია ხომ არ არის, შავი მაგია ხომ არ არის, მით უმეტეს, ხო? უყურეთ ჩვენს კურსზე, რომელსაც ჩვენ გთავაზობთ, იქ არ არის მკითხაობა. არამედ არის შესაძლო ვარიანტების, ანუ რაღაცა საკითხია და მისი განვითარების შესაძლო ვარიანტების განხილვა. თუ ასე ვიმოქმედე რა მოყვება ამას, თუ ასე ვიმოქმედე რა მოყვება, რა შედეგი დადგება ერთ შემთხვევაში, რა შედეგი დადგება მეორე შემთხვევაში. ანუ სხვადასხვა ვარიანტების განხილვა და არა პროგნოზი, რომ არ ვიცი, ხვალ ვიღაცას არ ვიცი, მე ხი დაეცემა ან პირიქით მილიონი დოლარიანი ჩემოდანი დაეცემა. სულ სხვა კუთხით არის ჩვენთან ტარო წარმოდგენილი. თუნდა ინტერესით, მოგწერეთ აი აკადემიაში.